ქერჯოლის მოსახლეობა სახელმწიფო და კერძო სექტორის სერვისებზე ხელმისაწვდომობა კიდევ უფრო გაეზარდა. ქალაქში იუსტიციის სახლის 123 ფილიალი გაიხსნა, რომელიც მოქალაქეებს თანამედროვე და კომფორტულ გარემოში მიაწვდის 500-ზე მეტ სერვისს. აქვე განთავსებულია სპეციალური სივრცე ქორწინების საზეიმო ცერემონიისთვის. ფილიალი სრულად არის მორგებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებებს. ახალ იუსტიციის სახლში 15-მდე ადგილობრივია დასაქმებული. ფილიალში განთავსებულია იუსტიციის სამინისტროს მართველობის სფეროში მოქმედი სიპების ოფისებიც. იუსტიციის სახლის გახსნას ქვეყნის პრემიერი და იუსტიციის მინისტრი, ადგილობრივი, რეგიონალური და ქვეყნის ცენტრალური უწყებების პასუხისმგებელი პირები ესწრებოდნენ. Მე დამაგალოსოთ დღევანდელი დღე, მე დამაგალოსოთ თერჯოლის იუსტიციის სახლის გახსნა, მიულოცავ რა თქმა უნდა პირველ რიგში თერჯოლელებს, თერჯოლის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, 500-ზე მეტ მომსახურება, სახელმწიფო მომსახურებას თერჯოლელები მიიღებენ ამ არაჩვეულებრივ შენობაში, უმაღლესი სტანდარტების შენობაში, არაჩვეულებრივ გარემოში. აღჭურულია ეს სახლი, იუსტიციის სახლი, რა თქმა უნდა თანამედროვე ტექნიკით, თანამედროვე გარემოში არის უზრუნველყოფილი შესაბამისი სერვისები და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის არის ადაპტირებული იუსტიციის სახლის ახალი შენობა. გავხსენით უკვე 123 იუსტიციის სახლი, რაც არის იმის ნათელი და სტორი, რომ ქვეყანა განაგძობს სვლას წარმატებისკენ და ეს წარმატება ვრცელდება ყველაფერზე, მათ შორის რა თქმა უნდა სახელმწიფო სერვისებზე. 2012 წლიდან სახელმწიფოს მთავარი ამოსავალი არის ადამიანის ღირსება და ადამიანი, და ამ ქვეყანაში არათუ ამ ქვეყნის მოქალაქე, არამედ ყველა ადამიანს სჭირდება სათანადო მომსახურება სახელმწიფოს მხრიდან, და ვფიქრობ იუსტიციის სახლი არის ერთ-ერთი მკაფიო გამოხატულება იმისა, თუ რა ორიენტირება აქვს სახელმწიფოს და როგორ სურს, რომ მოემსახუროს თითოეულ ამ ქვეყანაში მყოფ ადამიანს. ბატონმა პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა ასევე ციხეებში გახსნილი იუსტიციის სახლები, რაც ნამდვილად არის ქართული ინოვაცია და მსოფლიოს არცერთ ქვეყანაში მსგავსი ტიპის მომსახურება პატიმრისთვის არ არსებობს.